ოპ. დაკავშირდა? როგორც იქნა დაკავშირდა. უშბა. უშბა. Right. და შენ გამიწამლა თუ რა, ხო? კიდე კაი ბავშვი. Hello my darling. გეშინიათ? ბაჭიებო. ხშირად ისეთი შემთხვევა. მოგეშინიათ. და ეს ტრიალებს? უნდა მოტრიალდეს იქ? ხო, ახვალ ჩამოხვალ. ო, მე ქვევიდან უფრო მეშინია. ჰაიტ. გაჩერდა თუ არა? ტელეფონი არ გადამივარდეს. არა, აქ უფრო ძალა აწובה. ანუ ტელეფონი რო გადამივარდეს, აქ ვერ ნახავ ხო? ნახავთ. ნახავთ? კი, ამოვალ. ნუ ამდენს გადაიხდი. გაგეგზავნები. თეზე როგორ გადაიხდი რა, ეს რას იკითხე. აუ, ქვევიდან მართლა შემეშინდება რა. აღარ მინდა რა დამთავრდეს. რას? მეც აღარ მინდა. ეხა ეს ნახე როგორი მუტანი. აღარ მინდა დამთავრდეს. აა, ზემოდან ქვემოთ. დედა იქ. აი მართლა ფანტასტიკური ის არის რა, სანახაობაც და შეგრძნებაც. ოპა, ეს რას ხმარობს? აი ეს უნდა რა ვიცი. ამის გარეშე ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, ჩავიკუკე, ხალხო, ჩავიკუკე, ჩავისვარ. კაი. აი, ვაი, ვაი. მაგარია და აქედან სასწაული ხედი იქნება. ოპ. და ბოლოში. აი არ ვიცი რა, ვინ გააკეთა ეს, რომელმა პრეზიდენტმა? ჰა, ქისო? უი, სად მივდივართ? თენგიზ კიტოვანმა? ვინ გააკეთა? აა, კიდე არ გინდათ ისინი, რა ქვია, ლეიბორისტები. ხო? შალვა ნათელაშვილი. ხო, ნათელაშვილის გაკეთებული ეს კანატკები. მომკლავენ. ვაუ, სად დამოვედით? სად დამოვედით ღმერთო ჩემო და უკან არ ვიხედები ჯერ. მინდა რომ ესე ემოცია. აქ სასწაულია, ვითომ? აი ის არის მეორე. მეორე ის გვინდა ჩვენ. იქაც მივალთ სხვა ადგილას გუგა უყურე? გუგა, გაიხედე შენ. ყრუ. მე აი ეგ არის ხო? ეგ, გონდოლი. მაგაზეც დაპატიჟებული ვართ. სახელს არ ვახსენებ ხა ვიდეოში. კი. უ ის საერთოდ სად არის? მე იქ არა ვარ. ის სხვა არ იცი ვინაა. სხვა ადგილას უნდა მივიდეთ იქ. შემოხვდა დაუხახავა ეხლა განცხადება ამათ რომ აა, მე ვიდეოს მიფუჭებენ სამსახურის იმებით რა. ხო ქეთი. აჰა, ქეთიც მოხვდა ჩვენ ვიდეოში. ო. ვინ გირეკავს გუგა? როგორ შეგრძნება აბა გუგა? ჩაიკუკე თუ არა? კოტეჯებია. არა. სავარაუდოდ და ამ კოტეჯებს აქვს სკოლავანი კოჭი. ოპ. აუ აქ უნდა დალიო დედას გეფიცები რა. ე ლუდი რატო არ ვიყიდეთ? ხალხო, ჩემი რეკომენდაცია იქნება დამალეთ ჩანთაში ლუდი, წამოიღეთ და აქ სვით. აქ დათვერით, ეს ჩემი მეუღლე გაიცანით. კარგი გოგოა ძალიან. გამომადგა. დაამართლა? კი. ოპ. ოპ. არ ჩამოვდივართ. მივდივართ პირდაპირ. და მერე იმ არა, არა. არა, რა გინდა კაცი. არა, გავიხანგრძლივოთ ეს ბედნიერება. არ გავი არ გამოვიდა. არა, არა, რა გინდა აქ? აი ეს ბოლო წერტილი. მერე იმ ადგილას მივიდეთ, სადაც გონდოლია. ოპ. ძალიან ისეთი შეგრძნებაა ფანტასტიკური და მოდი ახლა ნელ-ნელა დავეშვათ ქვევით. აი ეხლა კი ნამდვილად ჩავიკუკავ. აი ეხლა კი ნამდვილად ჩავიკუკავ. ლეგენდარული. თან უფრო ჩქარა მიდის მგონი. ვაიმე ღმერთო. ვაიმე. არა, კაია. ჩემი კაი. ფანტასტიკური. შინა ვორგილი ვორგილი ვოსავო შინა ვორგეგე. აუ რა დროს გძინავს მამა, გაგაღვიძო მამი? არა, არა. არა? არა, არ შეეშინდეს კაცს. ჩემ მე მეშინია. ო. ახლა თქვენთან თავს ვიჭერო, ვითომ არ მეშინია და ვითომ მაგარი ბიჭი ვარ, ხო? მადლობა ბექა გელოვანს. ძალიან დიდი რო ესეთი ლამაზი ფანტასტიკური დღე მოგვიწყო. უშგოლე, ოშგოლს გატკატას, ოშგოლს თვაზარდაც, ოშგოლო. სვანეთი, სვანეთმა გადააჭარბა ყოველგვარ მოლოდინს. დედა. სადა ვართ? აი, აი, ზევით უნდა იყო რა და არ შეგეშლიან, აი, ამას უყურე. ა? აი. დავეშვებით ჩქარა არა? არა, ჩქარა არა, ნე, ჩქარა რა ისა, კატერია. უ რა, კარგია რა, მუქთად რა. გუგა არც უყურებს. გუგა როგორ ხორწე? ზაურიჩ, დამიძახე, ზაურიჩ, მიშელე, ზაურიჩ, ვაი. აუ რა ფანტასტიკური შეგრძნებაა ხალხო, აი არ ვიცი უბრალოდ რა. აუ არ ვიცი. აი სასწაულია. სიხარულისგან გამოტავა. ეშინია. ძალიან მაგარია ხალხო. ეს იმდენი კუნა. ეს უნდა გამოცადოთ. მე არ უყურები დაბლა. აა დაგაფიქსირებ როგორი სახე გაქვს და საზოგადოება მიხვდება თავად. რა შეგემთხვა. აი ეს. ეს აჰა. ეს ხელი მაქვს წავლებული. ფერი აქვს. დაიცა? რაღაცა. კა. რა როგორ მოჭიმული რაღაცა სუნია მე მგონი, ხო? აი ამის ნაწილი რო ხარ, აი ეს არის საოცარი თორემ ამ ყველაფერს. ამას ნახეთ რა. პროსტა სადაა ვარ. შინა ვორგილი ვორგილი ვოსა. აუ მეორე წრეზე დავტრიალდეთ ისევ გულედანი. ა გუგა, ამოვიდეთ? არა ვიცი. მაგას მუსიკები დაადე, მე მაინც გაგიფუჭებ მაგ ვიდეოებს. ხო მუსიკას დავადებ აბა ჩემი ჩემი. სასურველი ის. გამომხედავთ ისე? გამომხედებას ვიმწერო. იქა წყალი მწყურია. რა ხედია ბიჭო, რა ხედია, სასწაულია რა. აი შვებულება რა. სად დავიღალე ამდენს რო ვისვენებ, არ ვიცი. გამომხედეთ. ქრისტო თავი გამოყავით აბა. ხო. არა, სურათებს. ჰა? სად დავიღალე ამდენს რო ვისვენებ? ან შენც გამოიხედეთ. აია. მე ჩვენც გადაგვიღონ მონი. არა, კაია. ქრისტო. აა, კაია? კი, მიდი მიდი ერთი. კიდე. ნო. რაღაც მოძრაობა არ გამიკეთე. დედა, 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 დედა. ვაიმე, ვაიმე, ქრისტო. ვაიმე. ვაიმე. კიდე რა. იმღერე. აუ, მე მგონა უფრო შემეშინდებოდა, მაგრამ აეროპორტის ტერიტორია გამოჩნდა აი აქედან მიფრინავენ ჩვენი თვითმფრინავები. აი იქ ვცხოვრობთ ჩვენ. აეროპორტის გვერდზე ვცხოვრობთ ჩვენ. აი ბოლო კოშკი როა მონახე იმის ქვევით. იქით ბოლო კოშკი როა. იმის ქვევით ვცხოვრობთ ჩვენ. აა, აეროპორტი. ეგ რა აეროპორტი. ესე ჩემ რა მაგარი კადრი იქნება იცი. აუ მაგარი, მიდი რა ვინმე აფრინდეს რა. ქრისტო, ერთი გადაგვიღე მე და ანრის. გადაგვიღე რა რა გადაგიღოთ ვერ ვტოკავ, გადაო რა გადაგიღოთ. ჩემი ტელეფონი აღარ იღებს. აუ, კაი, მიდი გადაიღე. ყველა ეხა იწერება ყველა. ყველა ეხლა გწერს ხო? როგორ ხარ აშვები ის ხარ დინამო ის აი გამიგე ნომერი მოდი ზინ. რა ღუნეს ტვინი რა. გეშინია. მონი გადმოწია. გაიხედე? მანხუთით ხო არ გადავიღე? არა, არა, გადაიღე. იმითითაც გადაიღე, რა ქვია, პორტრეტით. თუ არა აქვს კაი, გუგა, ესე არა აქვს. აქვს პორტრეტი კაცო. კაია ისეთაც. აია? გაიცინე, მიიღე ბედნიერის. ვერ მივიღებ ბედნიერ სახეს. მე? ო. ოღონდ, ვაიმე რას მიკეთებთ? მაინც მოკიდე ხელი. შენც გეშინია, ხო, აშკარად? ეხლა მეშინია გარეთ. კაი, მოიცა მეც მოვალ ეგრე. მიდი, მიდი. რო ამას დავაჭირო ზემო? აუ, არ ვიცი. მეცა, მეცა. აა, ჩემი ტელეფონი თუ გინდა. 2803. აა. გუგა მიეცი? მოიცა, მოიცა, მეშინია. მონი ერთი გადამიღე რა სურათი. ხო, იმას დავადო მერე. რას აბა? ეს როგორ გადაგიღო? ჩვეულებრივ აი ეს კადრი თუ მოახერხებ. ფოტოებს იღებს. მონიკა. აა. მიდი გაიხედე. მოდი უკნიდე. ესე? აი მე არ ვჩერებ. მე გადააგდო ტელეფონი. გადაიღე? ვიდეო გადაგიღო გინდა? არა, აა ხო, 1-15 წამიანში. ხო, всё, აღარ. სიამოვნებს. არა? ეხა არ გისწორდება? ჰა? ბიჭო, აი იცი რა, ქენი? აი ემას უყურე, ქვევით არ იყურო და უფრო ანუ ზევით იყურეთ ხალხო რა, ჩემი რჩევა იქნება ზევით იყურეთ და არანაირი შეგრძნება არ გექნებათ იმის, რომ აუ რა სადა ვარ და ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი. აუ ნუ ყვებით ეგეთ რაღაცეებს რა. რაღა მაინდა-მაინც ახლა გინდათ მოყოლა ხო. კაცო. ახლა ხედა უშბაზე და თბილისში სად ნახავ? აა, უშბაზე ამბობთ? მეთქი საბაგიროზე ამბობ, დამანებით. კი არა, უშბაზე ვიძახ. აა. და აი იქ რო ჯერ რანაირად ადიან ბიჭო აი ემაზე, აი აქ, აი იქ როგორ ნახვიდეობს საერთოდ. ესა გარკვეული გაქვს რომ იმ მეორე საბაგიროთიც გულედან იჭრის. კი. ჰა? კი, გონდოლი ბექა მითხრა, გონდოლი ქვია მაგას. აი, ლეგენდარული უშბა. აქ რატომ იდის ჩქარა? ის ის კაი ის ყოფილა. აუ, აი ძაღლა გადავდა. ჯერ დივში შენ რა რაღაცაზე ყოფილა, მე არ ვიცი. სვანეთი ხელის გულს. ოპ. კროქსები ჩვენი მეგობარი ნებისმიერ მოგზაურობაში. მთაში, ზღვაში, ღრეში, ტყეში, ყველგან ჩვენი მეგობარი კროქსი. ოპ. ე შენი მანქანა. მე გუგა გადაუვე შენ. აი საერთოდ. და ჩამოვედით ხალხო, ეს იყო ძალიან დიდი ბედნიერება რა. აი არ ვიცი. ვაი დედა. ეს რა ვიცი. ნელა ბავშვი. ეს იყო ფანტასტიკური ემოციები. ოპ. ოპ. მადლობა უცხარი. გადი, გადი. წავედით. აი არ ვიცი, ემოცია იყო ფანტასტიკური, უბრალოდ ეს უნდა მოსინჯო. ისე არ უნდა წახვიდე ამ ქვეყნიდან, რომ ეს არ მოსინჯო. ოპ. ოპ. ბავში გამომართვით ორი წამი. ორი წამი. ორი წამი. მოდი. თავი დაიდე, თავი დაიდე. ოპ. ეს იყო, რა ვიცი, ენით აუღწერელი სიამოვნება, ხალხო. ეს უნდა მოსინჯოთ აუცილებლად და აი ამ ხედებით უნდა დატკბეთ, რასაც აქ ხედავთ. ოპ, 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 ოპ. ახლოს მოვიყვანოთ. შინა ვორგილი, ვორგილი, ვოსა. და მოდი ამით დავასრულოთ. ოპ. ეს სანამ დავამუღამებ ამ ჯოხს. მონდი ქვევიდანაც განახებთ როგორი ხედია. ქვევიდანაც გაჩვენებთ როგორი ხედია. ო, აი ეს არის. უკვე იდეაში ვითომ დაბალი ჩანს, მაგრამ ემოცია იმდენად დიდია, რომ აი არ ვიცი, სხვა ემოცია, ფანტასტიკური.